გიორგობა ხო როგორ აღინიშნება საქართველოში ხო იცით? თორებია. არ მოგიდგენიათ? ესე იგი, აი წარმოგიდგენ აი მოტროკე ქართველი კაცი რა, დიდი მუცლი და ჩათვრება და აა გაუმარჯოს წმინდა გიორგის შუნები. იცი რა დღეა დღე? როგორ რა წმინდა გიორგობა? იცი რომ დღეს, ვთქვათ არის 23 ნოემბერი. ბორბალზე დააკრეს და დანებით ასო დაჭრეს. ან კიდე 6 მაისი, ესე იგი ბოლოს აწამეს თავის კვეთით აღესრულა. ჰა? შემოხედავს მერე თვალებით. ცოტათი გამოფხიზლებული. მერე გავუგრძელებ, რომ საშინლად აწამეს. საშინლად. კიდევ უფრო გამოფხიზლდება. მერე ეტყვი, რომ შენი ძმა რო ეწამებინათ ესე, იმ დღეს ესე ჩათვრებოდი? და მერე ბოლომდე გამოფხიზლდება. აი გესმით ქართველები როგორ აღნიშნავენ გიორგობას? რა ვქნათ ეხლა? ჰა? ესე იგი თავიდან გასაქრისტიანებელები არა ვარ? ესე იგი რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ წმინდა გიორგი თუ შენ გერბზეა, ხო? შენ ნიშნავს, რომ შენ გაგახსენდეს, რომ რას ნიშნავს, რომ წმინდა გიორგი შენი არის მფარველია. რას ნიშნავს, რომ დავით აღმაშენებელს ის ეხმარებოდა დიდ გორის, რას ნიშნავს ეს? ეს იმას ნიშნავს, რომ მასავით უნდა უერთგულო ქრისტეს. როგორც წმინდა გიორგიმ უერთგულა, შენც ისე უნდა უერთგულო. კი არ ჩათვრე კაცო..